ძალიან დიდი ბედნიერება პატრიარქის ჩამობრძანება და დიდხანს სიცოცხლე მინდა უსურვო ჯანმრთელობა ბედნიერება რა ვიცი მთელი ჩვენი ქალაქისათვის ეს ძალიან დიდი წარმატება და ბედნიერება ძალიან სასიხარულოდ ამესგული პატრიარქის დანახვაზე არ ვიცი რა რაღაც სასწაულები დამემართა თითქმის არ ვიცი რა ისეთი აღთქონებული ვარ რომ ვერ აღწე ეს გახლდათ პირველი სტუმრობა უწმინდესის ამ სოფელში, სოფელ არალში. დიდი იყო მოლოდინის სოფლის მოსახლეობის სკოლის მოსწავლეები დახვდნენ ყვავილებით მორთული ძალიან სიხარულით აღსავსეები. დალოცა სოფელი, დალოცა მოსახლეობა და მოსახლეობა არის ძალიან ისეთი გახარებული, რადგან პირველად მოუწიათ პატრიარქის სტუმრობას მას გამასპინძლება. Thank you.
ამალია მეორეს ნახვამ, თითქოს წლები შემიმსუბუქა და იმედი მომწა სიცოცხლისა, ქრისტიანობისკენ წინსვლისა. ეს დღე არის სრულიად საქართველოსი, რამე თუ ხსენება არის, სრულიად საქართველოს განმანათლებელისა, მოციქულისა და მახარებელისა, ანდრია მოციქულისა, უბრალოდ მოციქულისა, რომელმაც იქადაგა ჩვენს ქვეყანაში და პირველად შემოვიდა აი ამ მესხეთიდან და განანათლა მთელი მესხეთი ქრისტეს რჯულზე და მისი უწმინდესობა ჩამობრძანდა, მობრძანდა უდის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში, რა დროსაც მან აღასრულა პარაკლისი, სადიდებლად ღვთისა.